აღარ შეეძლო მართვა მეთოდები, რომელსაც ის იყენებდა, არ იყო ეფექტური. ეს კი ბიძინა ივანიშვილის სიტყვებია. აუნთო თუ არა, ქართული ოცნების თავმჯდომარე მწვანე შუქი პროკურატურას კვირიკაშვილის წინააღმდეგ და მართლაც მიიყვანა თუ არა კვირიკაშვილმა მართველი გუნდი დაშლის საფრთხის წინაშე, როგორც ამას ბიძინა ივანიშვილი ამბობს. რატომ ადანაშაულებს ბიძინა ივანიშვილი ყოფილ პრემიერს ხალხის კიდევ უფრო გაღარიბებაში, ორი ბანკის ლობისტობაში, რომლებმაც ივანიშვილისვე თქმით ქვეყანა გადაჭამეს, რატომ დუმს გიორგი კვირიკაშვილი და გაბედავს თუ არა მართველი გუნდიდან ვინმე მის მიმართ ღია მხარდაჭერას თუ ყველა ერთხმად კოლექტიურად უნისონში დაგმობს გიორგი კვირიკაშვილს. ლევან კობერიძე, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც ითვლება, გიორგი ითვლებოდა ყოველ შემთხვევაში გიორგი კვირიკაშვილის გუნდის წევრად. ლევან, ხო, დაბრძანდეთ. ძალიან საინტერესო იქნება, ასე მგონია, ჩვენი ინტერვიუ, იმიტომ რომ მე მოვისმინე თქვენი კომენტარები მედიასთან გაკეთებული ყოფილი პრემიერის თემაზე. ნომერი პირველი, ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ, უცნაურობა ხდება. მე მოგვიანებით მაყურებელს შევთავაზებ. იმდენად უცნაურია ეს ყველაფერი. პრემიერი, რომელზეც გვეუბნებოდნენ, რომ არის ყველაზე მაგარი, ანონსშიც იყო მაგალითად, რომ ის არის ყველაზე მაღალი ღირებულების, ყველაზე მაგარი პრემიერი, გუნდი, რომელიც აქებდა და ადიდებდა კვირიკაშვილს, ბიძინა ივანიშვილის განცხადების შემდეგ და ქართულ ოცნებაში გამართული ცნობილი შეხვედრის შემდეგ ერთხმად გმობს პრემიერს და საუბარი მიდის იმაზე, რომ ის სულაც არ ყოფილა თურმე ეფექტური პრემიერი. ასე ფიქრობთ თქვენს იმ ნარატივს განაგრძობთ, რასაც მთელი ოცნება ასე პირდაპირ ეთერში ახმოვანებს? მოგესალმები ტელემაყურებელს. მოკლე პასუხი შემიძლია გითხრათ იმაზე, რომ მე რა შეხედულებაც მქონდა გიორგი კვირიკაშვილზე, როგორც პიროვნებაზე და როგორც პრემიერ-მინისტრზე, მაქვს იგივე შეხედულება. ხოლო ის თემა, რომ პარტიის თავმჯდომარეს და მას რაღაც გარკვეულ მნიშვნელოვან თემებზე ჰქონდათ განსხვავებული შეხედულებები, ეს ორივემ განმარტა, გახდა მისი პრემიერ-მინისტრის პოსტიდან წასვლის მიზეზი. აი შემიძლია მოკლედ გიპასუხოთ, შემიძლია ჩაუღრმავთ. დავიჯეროთ, რომ ეს იყო ის მიზეზი, რაც დაგვისახელა თუნდაც გიორგი კვირიკაშვილმა. მე არ ვიცი თქვენ დამეთანხმებით თუ არა, ლევან, მაგრამ მეც მყავს ჩემი ინფორმატორებს ვერ ვიტყვი, მაგრამ საინფორმაციო წყაროები თუნდაც თქვენს გუნდში. მე ვიცი, რომ გიორგი კვირიკაშვილს იქ მოუწყეს საქმის გარჩევა. აი იმ დახურულ შეხვედრაზე ბიძინა ივანიშვილმა მას პირდაპირ აჩვენა სატელეფონო მიმოწერები. მე ვიცი, რომ გუნდი უცებ დადუმდა, რომელიც პირდაპირ ეთერში ბოდიში ძალიან უხეშად გამომივა, ლამის თვალებს გვთხრიდა ხოლმე, როდესაც ჩვენ სიღარიბეზე ვლაპარაკობდით, კვირიკაშვილის პოზიციებზე ვლაპარაკობდით და ასე შემდეგ და გვიმტკიცებდა ეს გუნდი, რომ ძალიან მაგარი პრემიერი ყავდა. მე მაქვს ასეთი ინფორმაცია, რომ იმ დახურულ შეხვედრაზე თქვენ თითქოს დაიცავით გიორგი კვირიკაშვილი. დამიდასტურებთ თუ არა ამას და თუ არ ვწდები კიდევ კახიკალაძემ, რომელიც ჩემი ინფორმაციით სულაც არ უნდოდა რომ დედაქალაქის მერად დაესახელებინა ივანიშვილს, მაგრამ გიორგი კვირიკაშვილმა შეიტანა აი ამ გადაწყვეტილებაში ივანიშვილს, რომ ეს გადაწყვეტილება მიეღო ძალიან დიდი წვლილი და კალაძემაც თითქოს დაიცვა იმ შეხვედრაზე. დანარჩენებმა უბრალოდ უარი თქვეს მის დაცვაზე და სიტყვა. ინგა, ნება მომეცით, რომ იმ შეხვედრაზე ხაზი გაუსვა იმას, რომ ორი მთავარი აქტიორი იყო, ეს იყო ბიძინა ივანიშვილი და გიორგი კვირიკაშვილი. შესაბამისად, ალბათ იმ შეხვედრის მსგავს დეტალებზე საუბარის უპირატესობა და პრეროგატივა არის მათი და ალბათ თუ ისინი გადაწყვეტენ, როდესმე ისაუბრონ აი ესეთ ტიპის დეტალებზე, ალბათ მათ უნდა ისაუბრონ და მე მზად ვარ, რომ ნებისმიერ სხვა კითხვაზე ძალიან ღიად იპასუხოთ. კარგი, მაშინ მე გავიხსენებ ახლა რა განცხადებები აკეთა, რა ბრალდებები წამოუყენა ბიძინა ივანიშვილმა გიორგი კვირიკაშვილს. ძალიან მოკლედ რომ ჩამოვთვალო, სიღარიბე, მოსახლეობის გაღარიბება დაბრალდა ყოფილ პრემიერს. პირდაპირ ითქვა ეს ასე, მე ჩვენ გვახსოვს ტყიბულის თემაზეც კი პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა ასეთი განცხადება, რომ აი ჩვენ გვინდოდა ისეთი რეგულაციების გამკაცება, რომელიც აი ამ ტრაგედიისგან დაგვიცავდა, მაგრამ მთავრობა და ნუ პრემიერს, ყოფილ პრემიერს მიეწერა ეს ამბავი, იყვნენ წინააღმდეგი. თქვენ მე დღეს ეთერში დამიდასტურებთ იმას, რომ კვირიკაშვილის წვლილი არის მოსახლეობის კიდევ უფრო გაღარიბებაში? ამაზე რომ პასუხი მივიღოთ, მე შევეცდები ეს რომ არ
იყოს მხოლოდ უბრალოდ კი ან არა, მოდით ძალიან მოკლედ რა იყო ქრონოლოგია, ხო? გავიხსენოთ, რომ კვირიკაშვილმა, როდესაც შეუდგა პრემიერ-მინისტრის რანგის საქმიანობას 2014 წელს, მას პრაქტიკულად რამ გარემოცვაში უწევდა მას და მის გუნდს მუშაობა, ხო? ეს იყო უკრაინაში კრიზისი, სამხედრო მოქმედებები გახსოვთ, რუსეთში ეკონომიკური კრიზისი, თურქეთში პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისი, ჩვენს ყველა ძირითად პარტნიორებში გარემოცვაში, ანუ ქვეყნები, რომლებიც არიან ჩვენი ძირითადი სავაჭრო პარტნიორები და მნიშვნელოვანწილად მათზე არის დამოკიდებული ამ სავაჭრო ბალანსებზე და ეკონომიკურ ურთიერთობებზე დამოკიდებული, ისევე როგორც ვალუტის სტაბილურობა, ასევე მნიშვნელოვანწილად ეკონომიკური პარამეტრები, ამ პირობებში დაიწყო ამ ადამიანმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე მუშაობა. მოკლედ ვიტყვი, რომ ეკონომიკა მაშინ იყო გაჩერებული და მას სჭირდებოდა ამუშავება. 1.5% მთლიანი შიდა პროდუქტიდან და რამდენიც არ უნდა ვიდაო ჩვენ ახლა ინკლუზიურობა უფრო მნიშვნელოვანია თუ მთლიანი შიდა პროდუქტი. პარტიის თავმჯდომარემაც თავის ინტერვიუში აღნიშნა, რომ მთლიანი შიდა პროდუქტი არის მაინც ის პარამეტრი, რაზეც არის შეთანხმებული მთელი ეკონომიკა სოფლიო, რომ ამით იზომება პირველ რიგში და რა თქმა უნდა ამასთან ერთად ინკლუზიურობა, მაგრამ მთლიანი შიდა პროდუქტი არის ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი ქვეყნის განვითარების. ეკონომიკა როგორ ვითარდება? 1.5%-დან 7.5%-მდე. ეს არის ის ობიექტური და ეს ციფრები, რომლებიც დევს დღეს. მაგრამ ეს ციფრები არ არის კვირიკაშვილის დამსახურებაო, ბიძინა ივანიშვილმა თქვა, მის წვლილს საერთოდ ვერ ხედავს ის ამაში, მან ხაზი გაუსვა, რომ მამუკა ბახტაძის წვლილი იყო ამ განვითარებაში, რომ ეს ვისაუბროთ, ანუ ეს არის ის ციფრები, რაც გვაქვს, ციფრები არის ძალიან კარგი რამ, იცით თქვენ მე ციფრებით საუბარი მიყვარს, ვერავინ ვერ შეედავება, ეს ციფრები დევს. შესაბამისად, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ის საქმიანობა ეკონომიკის მიმართულებით პრემიერ კვირიკაშვილის გუნდი თელ სამთავრობო გუნდთან ერთად იყო წარმატებული ჩემთვის, იმიტომ რომ ეს პარამეტრები დაიდო. რა თქმა უნდა, უფრო მეტის და კარგია, მეტი ინკლუზიურობა კარგია, მაგრამ ეს ნაბიჯები უნდა გადადგმულიყო და გადაიდგა კიდეც. ეხლა ჩვენ ამ განაბიჯების გადადგმის დროს ერთ მნიშვნელოვან ფაქტს შევეხები. როდესაც ეკონომიკა იზრდება, ის უნდა გაიზარდოს რაღაცის ხარჯზე. და აქ მთავრობა უკვე ვინც არის მთავრობის ხელმძღვანელი და სამთავრობო გუნდი ირჩევს რაღაც გარკვეულ გზას. რაღაც გარკვეული გზა უნდა აირჩიო. ბევრი სხვადასხვა მოდელები არჩევს. სოციალისტებს თავისი ხედვა აქვთ, მემარცხენე ცენტრისტებს თავის მემარჯვენე, ასე შემდეგ რაღაც გზა უნდა იქნეს არჩეული. ამ ადამიანმა თავის გუნდთან ერთად აირჩია გარკვეული გზა, რომელსაც ეს შედეგი დადო. ამ გზაში ხა ჩვენ ბანკებს ჩემზე მეტი კრიტიკოსი არ ყავთ, იმიტომ რომ მუდმივად თქვენ იცით, რომ ძალიან ხშირად მიკრიტიკებია თუ მეტი რეგულაციები უნდა იყოს ბანკებთან მიმართებაში არაპროფილურ საქმიანობასთან დაკავშირებით, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ იგივე ბანკებთან მიმართებაში თემაზე, ძალიან ფრთხილები უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ნაწილი არის ეკონომიკის და აქ ვიტყვი, რომ არა მათ გასამართლებლად, მაგრამ რეალურად ის სამომხმარებლო, ეხლა სესხებზე და ჭარბვალიანობაზე არის საუბარი. სამომხმარებლო სესხების აქტივობა და ასე შემდეგ, სწორედ რომ არსებობს ეგეთი მეთოდოლოგია, quantitative easing, ეხლა ცოტა რთული იქნება ამის საუბარი, მაგრამ უბრალოდ ანუ შედარებით უფრო მეტი იაფი ფულის მიწოდება ბაზრისთვის ადამიანებმა შეძლონ რაღაც გარკვეული თუნდაც სამომხმარებლო პროდუქტების ყიდვის დაწყება იმისათვის, რომ რაღაც ამუშავდეს და დაიწყოს, ასე ვთქვათ, მოძრაობა ეკონომიკაში და გარკვეულწილად მე როგორც ხვდები, ეს იყო გამოყენებული ერთის მხრივ და მეორეს მხრივ იყო კიდე ასე ვთქვათ სხვა თემებზე საუბარი. მოკლედ ეს შედეგი დაიდო. ეხლა მოდით ვისაუბროთ შემდეგზე, ვისი დამსახურება იყო თუ არ იყო. აქ მე მგონი ეხლა მე არ შევალ ამის სიღრმეებში ციფრები, როდესაც თავის თავზე საუბრობენ, სავალუტო ფონდის ანგარიში 2018 წელს გამოქვეყნებული, რომელიც ამბობს, რომ ესეთი მონაცემები ერთ-ერთი დამიმალეს. არა, ის 2016-ზე იყო საუბარი, მე საუბრობ 2018-ზე ვსაუბრობ, რომელიც ასახავს სწორედ აი წინ 2017 წლამდე, ასე ვთქვათ, მთავრობის საქმიანობას. მსგავსი ანგარიში საქართველოს მთავრობას და შეფასებები ეკონომიკის თვალსაზრისით და ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით არ ქონია. ეს მე არ ვაფასებ. ეს არის ის შეფასებები, რომლებიც ობიექტურად არსებობს. ეხლა თემა ის რომ მაგალითად მცირე და საშუალო მე ერთ რამეს ვიტყვი მხოლოდ რომ ეკონომიკა უნდა გაიზარდოს და ეკონომიკის დასთან ერთად უნდა მოხდეს მისი ფორმატის ცვლილება. ანუ მაგალითად მცირე და საშუალო ბიზნესის ზრდა, მცირე და საშუალო ბიზნესის წილის ზრდა ეკონომიკაში არის სწორედ ის მექანიზმი, რომელიც დოვლათის სამართლიან განაწილებას უწყობს ხელს. ამაზე მე პირველ რიგში ვსაუბრობდი და ეკონომიკის კომიტეტის სხვათა შორის ჯერ კიდევ 2016
წლიდან მოყოლებული, ძალიან აქტიურად ვაკრიტიკებდით კიდევაც თუ საჭირო იყო და ვდგამდით ნაბიჯებს და ვემუშავებოდით ძალიან აქტიურად მთავრობას სხვათა შორის სამმართველოებს და მე ძალიან მიხარია რომ მამუკა ბახტაძე სწორედ აი ამ ხაზს ძალიან მნიშვნელოვანად აძლიერებს, აქცენტებს აკეთებს, მართლა მოხარული ვარ რომ ის რაზეც ჩვენ ვაჟღერებდით ძალიან დიდი ხნის წინ პარლამენტში, სწორედ ძალიან აქტიურად იქნა კომუნიკაციის ნაწილში გამოტანილი ახალი პრემიერის. ლევან, აი თქვენ წეგა მძანეთ რომ ბანკებზე როდესაც ვაკეთებთო განცხადებას ყველა ფრთხილად უნდა ვიყოთო. ეხა ამას ივანიშვილს ეუბნებით, იმიტომ რომ მან თქვა რომ ორმა ბანკმა გადაჭამა ქვეყანაო და ვისი მისამართით ამბობთ ამას. მე ამას ვამბობ პირველ რიგში ჩემი მისამართით და ჩემი მისამართით ვამბობ პირველ რიგში ადამიანმა საკუთარ თავს უნდა მოთხოვო ყოველთვის რა თქმა უნდა და ვიტყვი ერთს რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ბანკებთან მიმართებაში თუ ჩვენ გვინდა ბანკებს კი არ უნდა ვეჩხუბოთ ზოგადად არამედ თუ ჩვენ გვინდა რომ რაიმე შეიცვალოს სურათი ბანკებს უნდა შეუქმნათ კონკურენტული გარემო ეს არის ჩემი ხედვა კარგი კონკურენტული გარემოს გარეშე როდესაც ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა ჩემი გადმოსახედიდან შესაძლებელია 40% გვიწერია რომ მაგის შემდეგ იწყება მონოპოლია ორი ბანკი უკვე 80%-ია ანუ ჩვენ პოლიტიკა უნდა დაბრუნდეს პარლამენტში რასაც მე ვამბობ ძალიან ხშირად ვიმეორებ ამ ბოლო დროს ეს არის ზუსტად ლევან აი მე ბოლო დღეებში ამ ბანკების თემა გააქტიურდა და ბუნებრივ ჩვენ შევეხეთ, მაგრამ მოდი ნება მომეცი მე ისევ პოლიტიკურ წიაღისვლებში წავალ თქვენი ნებართვით ისევ ბანკებიდან გამომდინარე. კვლავ ჩემს წყაროზე დაყნობით თქვენ შეგიძლია დამეთანხმოთ არ დამეთანხმოთ ბიძინა ივანიშვილმა, როდესაც იგი გიორგი კვირიკაშვილს საქმეს ურჩევდა, ასე ვთქვათ, გართული ოცნების ოფისში, მას უხსენა მამუკა ხაზარაძის სახელი და გვარი. მე მაქვს ასეთი ინფორმაცია, თითქოს ივანიშვილმა კვირიკაშვილს ასეთი რამ უთხრა, რომ შენ იმიტომ მიხვედი პარლამენტის წინ მიმდინარე საპროტესტო აქციაზე, რომ ამას აფინანსებდა მამუკა ხაზარაძეო. თქვენ ცხადი ახლა მეტყვით, რომ ეს არის ტყუილი, მაგრამ მე მგონია, რომ ეს არის მართალი. თქვენ მე წამომყვებით ახლა აი ამ ლოგიკაში რომ ბანკების ხსენება უკავშირდებოდა სწორედ ამ თემას რომ ბიძინა ივანიშვილმა ეჭვი შეიტანა კვირიკაშვილის და მამუკა ხაზარაძის რაღაც ტანდემში და ეს ყველაფერი მან იმ დახურულ შეხვედრაზეც უხსენა მას ბანკების თემაზე როდესაც ჩვენ საუბრობ ბანკები იმდენად გახდა მნიშვნელოვანწილად აქტუალური რამდენადაც ერთი არაპროფილურ ბიზნესებში საკმაოდ დიდი არის მათი აქტივობა და იცით თქვენ ამაზე სწორედ ჩვენი კომიტეტის მიერ დაყენებული ასე ვთქვათ ცვლილებების შემდგომ მოხდა ძალიან ბევრი რამ ცვლილებები განხორციელდა ეროვნულ ბანკთან ერთად და კიდევ განხორციელდება მაგრამ ბანკების თემა აქტუალური არის იმდენად რამდენადაც ჩვენ ვსაუბრობთ ჭარბვალიანობაზე მე ვიტყვი ერთ რაღაცას ჭარბვალიანობა მეტწილად არა ბანკების მიერ არის გამოწვეული არამედ მიკროსაფინანსო და მევახშეობის ინსტიტუტის მიერ ეს შემიძლია ძალიან კონკრეტულად გითხრა ძალიან დელიკატურად არიდეთ თქვენ არა ვერიდე უბრალოდ მამუკა ხაზარაძეზე და კვირიკაშვილზე ივანიშვილმა თქვა რომ ის ფლობდა ინფორმაციას რომ ხაზარაძის დაფინანსებული იყო პარლამენტის წინ მიმდინარე აქციები ამაში დამეთანხმებით თუ არა მე ვიცი რომ ერთი რამ ვიცი რომ ამ თბილ ქალაქში ცხოვრობ ძალიან დიდი ხანია მამუკა ხაზარაძესაც ვიცნობ ძალიან დიდი ხანია და მიუხედავად იმისა რომ სხვადასხვა დროს ბევრი მე რამდენადაც ვიცი პოლიტიკური ძალისგან შეთავაზება ჰქონდა მას პოლიტიკაში არ შეუხედავს და მეც ვერაფერს ვერ სხვა ჩვენს ამაში მეც უნდა დაგეთანხმოთ ალბათ საინტერესო იქნება ბევრი წლის ურთიერთობა ცხადია ხა რესპონდენტებთან მქონია და შევარდნაძის პერიოდიდან დაწყებული სულ იყო ხოლმე ასეთი ხმები ვრცელდებოდა რომ ხან მამუკა ხაზარაძეს თავაზობდნენ პრემიერობას სახელმწიფო მინისტრობას ამ შემდეგ და რამდენჯერმე მე მისთვის კითხვა დამისვამს და მისი პასუხი ყოველთვის იყო ის რომ არაპირებდა პოლიტიკასთან გაკარებას მაგრამ ფაქტია რომ რაღაც ამდაგვარი საუბარი შედგა მოკლედ მამუკა ხაზარაძის თემა გახდა გიორგი კვირიკაშვილზე დარტყმის კიდევ ერთ-ერთი მიზეზი. გამორიცხავთ თუ არა, რომ გიორგი კვირიკაშვილი შეიძლება ისევე აღმოჩნდეს პროკურატურაში გამოკითხვაზე, როგორც დიმიტრი კუმსიშვილი, რომელმაც საერთოდ დაადასტურა, რომ ადვოკატთან ერთად იყო მისული და ზურაბალავიც. ამ კითხვას თუ შეიძლება უპასუხებ შემდეგნაირად, რომ თავისთავად ერთ მხარეს უპასუხებ ესე, რომ თავისთავად პროკურატურაში მოხვედრა გამოკითხვაზე ან დაკითხვაზე თავისთავად ტრაგედიას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ კანონის პრემიერის მიყვანა გამოკითხვაზე თუ შეიძლება ვიტყვი აი მეორე ნაწილს ზუსტად რაზეც თქვენ საუბრობთ პოლიტიკურ ნაწილზე ერთის მხრივ იმიტომ რომ კანონის წინაშე ყველა თანაბარი ვართ ეს ერთი მაგრამ მე მინდა ვთქვა ესეთი რამ
თუ ჩვენ გვინდა რომ პროკურატურას ჩამოსილდეს ნებსი თუ უნებლიეთ პოლიტიკური ამინდის შექმნისათვის იარაღად გამოყენების, ასე ვთქვათ, საშუალების იმიჯი უნდა მოხდეს შემდეგნაირად. ერთი, პირველი, მე ვთვლი, რომ პროკურატურას საერთოდ არის აბსოლუტურად გარდასაქმნელი და პირდაპირ ვიტყვი, რომ იქ არის რეფორმა ჩასატარებელი იმდაგვარი, როგორიც თავის დროზე საპატრულო პოლიციაში გაკეთდა. ვიტყვი ამას იმიტომ, რომ საპარლამენტო კომისიამ, რომელიც მუშაობს სალარიძის საქმეზე, დაადასტურა თუ რამდენად პრობლემურად ხდებოდა და ხდება ამ საქმის გამოძიება. მე გახსოვთ, რომ მოვითხოვე კიდევაც პროკურორის გადადგომა და ვთვლი, რომ პროკურატურაში რეფორმები არის სასწრაფოდ გასაკეთებელი. მე არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ის საქმეები, რომელზეც სამართლიანობის განცდა, რომელზეც მოსახლეობას აქვს ძირითადად უკმაყოფილება, ამას მინდა ხაზი გაუსვა. ეკონომიკა, რა თქმა უნდა, გასაგებია და პრობლემებია, მაგრამ ძირითადად გაიხსენეთ მიტინგები და პრობლემები, რაზე იყო. იყო სამართლიანობის აღდგენის და მანამდე ვთქვი, რომ აქ თემა არის, რომ მოსახლეობასი და მთავარი პრობლემა და გამოწვევა ჩვენ დღეს გვაქვს, სწორედ სამართლიანობის შეგრძნების კიდევ უფრო მეტად გაზრდა ქვეყანაში, იმიტომ რომ თავის დროზე მართლაც მივახციე ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯს, მაგრამ ეხა ეს ნაბიჯები, ეს პროკურატურა ვერ შეძლებს ამის გაკეთებას პირდაპირ ვამბობ. რატომ? აქ არის რეფორმა გასაკეთებელი, იმიტომ რომ პროკურატურა მიჩვეული არის იმ მეთოდებით მუშაობას, არაპროფესიონალურად მე ვიტყოდი გარკვეულწილად, რაც სააკაშვილის მახინჯბა რეჟიმმა დატოვა რეალურად და განაპირობა პროკურატურის სამართალს. ეხა მეორე ნაწილს ეხა მეორე არა მეორე მნიშვნელოვანი ნაწილი. საითკენ მიყავთ ლევან, რომ თუ პროკურატურა დაიბარებს კვირიკაშვილს, წინასწარვი ამბობთ, რომ თქვენ მათ არა, ეხა მაგას ვიტყვი, სწორედ ამ ნაწილს შევეხები. როდესაც საუბარი არის მაგალითად საბიუჯეტო, ასე ვთქვათ, სახსრების გაფლანგვის თემასთან დაკავშირებით და პროკურატურაში არის საუბარი და გამოკითხვა დაბარების, ასე ვთქვათ, თემა. პროცედურულად მე პროფესიონალებთან გავიარე და გეტყვით, რომ საბიუჯეტო თანხებში გარღვევების და პრობლემების აღმოჩენას არ ჭირდება ადამიანების გამოკითხვებზე ტარება. ეს ერთვიანი გამოძიებლების მუშაობის შემდეგ არის დადგენილი, იმიტომ რომ საბიუჯეტო თანხები არის გამჭვირვალე, კონტრაქტები არის გამჭვირვალე და შესაბამისად, თუ კი ადამიანს იბარებენ პროფესიონალურ პროკურატურაში, რა ვიცი, ესე იყო, ეხა ცუდი შედარება, მაგრამ საბჭოთა პერიოდის იმას გავიხსენ, რომ პროკურორი რო დაგიბარებდა, უკვე დამთავრებული იყო იქ საქმე, ანუ იქ უკვე ყველაფერი მოკლეული იყო, ყველაფერი მასალები იდო. პროკურატურაში ადამიანების ტარება წინ და უკან, ხანდახან ნებსი თუ უნებლიეთ, კიდევ ერთხელ ვიტყვი. შეიძლება ეს ჭირდება საგამოძიებო მოქმედებას, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ ისეთი პროკურატურა იყოს, რომ ადამიანები გამოკითხვებზე არ დადიოდნენ წინ და უკან და ეს ნები თუ უნებლიეთ მათ პიროვნებას არ აყენებდეს ჩრდილს, მით უმეტეს ყოფილ თანამდებობის პირებს, მაღალი თანამდებობის პირებს. მე თუ განვავრცობ ამ თემას და მოკლე შინაარს თუ კი გამოვიტან თქვენი საუბრიდან ჩემს ენაზე, ფიქრობთ, რომ ჩრდილის მისაყენებლად, რეპუტაციის შესალახად, კვირიკაშვილის გუნდზე პოლიტიკური ანგარიშწორებისთვის დაიწყო ეს საქმეები, რომ მარტში, სანამ ისინი ჯერ კიდევ ოპოზიციებზე იყვნენ, რომ მერე ეტარებინათ, როცა კვირიკაშვილს გაუშვებდნენ მისი მინისტრები და შესაძლებელია თავად კვირიკაშვილი. მე ამას არ ვამბობ, ჩემთვის ეს ფაქტი, რაც მოხდა პრემიერ-მინისტრის წასვლა თანამდებობიდან, სიმართლე გითხრათ, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი გონია იმ პოლიტიკური კულტურის დასანერგად ქვეყანაში, რაც მომავალში უნდა მოხდეს და რაც ხდება. სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ მე ვისურვებდი ისეთ პროკურატურას ძალიან მალე და ძალიან დიდი იმედი მაქვს შალვა თადუმაძის, მინდა გითხრათ, სიმართლე მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანი ვიცი, რომ არის ძალიან მიზანსწრაფული, წესიერი, პატიოსანი, პროფესიონალი, ხედვები გააჩნია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი პროკურატურა ძალიან მალე იქნება ესეთი. და პროკურატურაში ადამიანის დაბარება უცილობლად ნიშნავდეს იქნება იქ რაღაც რეალურად მართლა პრობლემის მე ძალიან მიყვარს ხოლმე თქვენთან ინტერვიუს აღება, იმიტომ რომ ყოველთვის განსხვავებული ხართ ხოლმე, აი დაუშვათ კოლექტიურ აზროვნებას არ ექვემდებარებით თქვენ, იმის მიუხედავად რომ უმრავლესობის წევრი ხართ, მაგრამ ეხლა პასუხი რაც გამეცით, ჩემთვის აი კიდევ ერთხელ ვიტყვი ამ სიტყვას ჩემს ენაზე, იმას ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ განცდა რომ ანგარიშწორებაა ეს პოლიტიკური კვირიკაშვილის მინისტრებზე და თუ გიორგი კვირიკაშვილსაც მოუწევს ოდესმე გამოკითხვაზე დაბარება, რაც არაა გამორიცხული, იმიტომ რომ ვიცე-პრემიერი იყო დიმიტრი კუმსიშვილის და ისიც მიიყვანეს, ეს თქვენ შეიძლება ჩათვალოთ რაღაც საბჭოთა პროკურატურას, რადგან შეადარეთ აი რაღაც მსგავს ანგარიშწორება. არა, ინგა, მე წინა ერთ-ერთ ტელევიზიასთან არ მახსოვს, რომელთან კომენტარიც გავაკეთე, როდესაც ვკითხეს, რომ მე არ
არ ვთვლი რომ ეს არის პოლიტიკური ანგარიშწორება და დევნა და ღმერთმა დაგვიფაროს რომ ეს ესე იყოს ჩვენი ხელისუფლების პირობებში. ეს თუ ესე იქნება, ეს რა თქმა უნდა იქნება ძალიან მძიმე შემთხვევა და დარწმუნებული ვარო ესე შემთხვევა არ არის. ეხლა თქვენ შეეხეთ კიდევ ერთ ფაქტს, მე მგონი ახსენეთ კითხვის დასაწყისში მეშახტეებთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, თემას, ხო? მან ძალიან მოკლედ მინდა ესეთი კომენტარი გავაკეთო. ხო, რა რეაქცია გქონდათ? აი, როდესაც ითქვა რომ ეს ტრაგედია შესაძლებელი იყო ისევ მოკლე შინაარსხვებით, ხადია ზუსტად არ ვკითხულობ იმ განცხადებას, თავიდან აგვერიდებინა თუ კი პარლამენტის თავმჯდომარემ როგორც თქვა, მთავრობისგან იქნებოდა ნება, რომ აი რეგულაციები გამკაცებული იყო. თქვენ გახსოვთ ასეთი ჭიდაობა პარლამენტიდან მთავრობასთან, რომ აი რეგულაციები ზოგადად პარლამენტის საპარლამენტო რესპუბლიკაში გადასვლის ფორმატი რაც დღეს ხდება ქვეყანაში, ახალი კონსტიტუციაც სწორედ ამიტომ იქნა მიღებული, რა თქმა უნდა, არის ძალიან მტკივნეული, ძალიან შრომატევადი, ბევრი პრობლემების, ასე ვთქვათ, გამოჩენის საფუძველი იქნება და რა თქმა უნდა, ეს პროცესი ნელ-ნელა უნდა წავიდეს. და უნდა წავიდეს ამერთულები და მე იმიტომ ვიძახი ყოველთვის რომ პარლამენტში უნდა დაბრუნდეს პოლიტიკა და პარლამენტარები უნდა გახდნენ პოლიტიკის შემქმნელები. და ეხლა ვიტყვი რას გულისხმობ. ესე ჩემთვის მართლა ძალიან არასასიამოვნო იყო ამ განცხადების მოსმენა პარლამენტის თავმჯდომარისაგან. მე ეს ერთ-ერთ ინტერვიუში მგონი ვთქვი კიდევაც, იმდენად რამდენადაც მაშინ როდესაც 4 ადამიანი არის გარდაცვლილი და დაკრძალულიც არ იყო ჯერ კიდევ, უცებ ნებისმიერ ადამიანზე იქნება ეს პრემიერ-მინისტრი თუ ნებისმიერი პიროვნება უცებ რაღაც ესეთი აქცენტების გადატანა და ვიტყოდი ესე დაბრალება გარკვეულწილად მე არ მიმაჩნია სწორად. თქვენც არ გაგრიცხა ლევან უმრავლესობიდან როგორც დათო ჭიჭინაძე გაუჩეს სხვა ჩვენს დათოც იქნება ჩვენი. იცით რა არის ახლა ჩემი გარიცხვა არ გარიცხვა არ არის მნიშვნელოვანი თემა ქვეყანა როგორ განვითარდება და საერთოდ დემოკრატიის გადასახედიდან თავისუფალი სიტყვის გადასახედიდან მნიშვნელოვნად მეჩვენება. მე ვიტყვი ერთს განსხვავებული აზრის ადამიანს თუ გარიცხვა. მე ვიტყვი ერთს რომ განსხვავებული აზრის გამოთქმის პრობლემა ჩვენს გუნდში ნამდვილად არ არის. მე სხვადასხვა ფორმატებში მილაპარაკია განსხვავებული მოსაზრებები, ძალიან ბევრი კანონისტვისა წინააღმდეგიც მიმიცია, ხმა სხვათა შორის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა პარლამენტას ჩვენს გათავისებული ვიყო და ჩვენი პასუხისგებლობა უნდა ვიგრძნოთ. არავინ არ გვიზის მარჯვენა და მარცხენა მხარეს, არც აქეთ კვირიკაშვილი გვეჯდა და ეხლა ბახტაძე არ გვეჯდება და არც აქეთ ბიძინა ივანიშვილი იმ ღილაკთან ჩვენს ვხედვართ და ჩვენ ვაჭერთ იქ შესაბამისად. შიდა ჩატში მესეჯები მოგდით რა უნდა თქვა და რა მიმართულებით უნდა უპასუხოთ ამა თუ იმ პრობლემატურ საკითხზე დასაწყისად. მაგას ცოტა ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი პარტიული და უმრავლესობის ფორმატია, როდესაც საერთო აზრი რაღაც არსებობს და ბუნებრივია რომ დელეგირება ხდება მოსაზრების რო დეპუტატებმა უკეთ გაიცნონ გარკვეული მოსაზრება, მაგრამ მე თვითონ კიდე წყვიტავენ. ამიტომ თითოეული დეპუტატი იგ ღილაკთან ჯდომის დროს არის თვითონ პასუხისმგებელი. შესაბამისად, როდესაც და ეს პასუხისმგებლობა ჩვენ უნდა გავიზიაროთ, თქო, ეს პასუხისმგებლობა რო გავიზიაროს, თითოეულ პარლამენტარს უნდა ქონდეს მეტი ძალა და მეტი პოლიტიკა უნდა იყოს პარლამენტში. აუხსნი რას? ეხლა დავამთავრებ ჯერ უცინანად. ესე იგი, როდესაც მე ნამდვილად არ მესიამოვნო ეს განცხადება, ვთვლი რომ არასწორი იყო და ვამბობ შემდეგს, ნახეთ, მე პირადად არ შევსწრებიო რა არც ერთ დისკუსიას და ამაზე ვთქვი უკვე ვისაუბრე ამასთან დაკავშირებით, თუ არ მახსოვს შეიძლება პირველად ვამბობ თქვენთან, რომ თუ კი ესეთი მსჯელობა იყო, მე არ დავსწრებიო როგორც უმრავლესობის წევრი, როგორც პარლამენტის წევრი და ასე შემდეგ. კვირიკაშვილთა რომ რაღაცა მსგავსი იყო ჭიდაობა მიდიოდა. თუ ესეთი ჭიდაობა მიდიოდა და ჩვენ არ ვიცოდით, ეს არის ძალიან ცუდი. ეს კიდევ ერთხელ მიმანიშნებს იმაზე, რომ პარლამენტში არის რამოდენიმე ადამიანი, 4-5 ადამიანი, ეგრეთ თანამდებობის პირით, თუმცა ესე ვთქვათ, რომ ტოპ მენეჯმენტს ეძახიან, მაგრამ პარლამენტი არ არის ვერტიკალური სტრუქტურა, ჰორიზონტალური სტრუქტურაა და ეს 4-5 ადამიანი მთავრობასთან თუ ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მსგავსი საუბრები იყო და პრობლემა იყო, თუ კი ჩვენ ალბათ ჯეროვნად მოიტანდა პარლამენტში, რომ ესეთი პრობლემა არსებობს და ჩვენ აუცილებლად ძალიან მყარად უნდა დავდგეთ და ჩვენი პოზიცია დავიცვათ და იქნებოდა ეს გაზიარებული, ეს არის სწორედ მათი ფუნქცია, ამ თანამდებობების ფუნქცია. სწორედ ასეთ შემთხვევაში ჩვენც დავიჭერდით. ალბათ ძალიან ალბათ კი არა, მე მახსოვს, მე ვითხოვდი, მე ცკიტიშვილი, დიკა, იგივე ჭიჭინაძე, კიდევ რამოდენიმე დეპუტატი ვითხოვდით გამკაცრებას ამ რეგულაციების და მე მახსოვს, უმრავლესობის ლიდერის პასუხი, რომ ბიზნეს უნდა გაუფრთხილდეთო და იცავდა პირიქით და მე პირიქით როგორ ხდება, ჩემთვის ცოტა ძნელი წარმოსადგენია. ამიტომ ვიტყვი მხოლოდ ერთს, რომ
აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მთელი პარლამენტი იყოს ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში. და ერთს ვიტყვი მაშინ მარტო, რომ ის სახელები, რაზე ჩვენ ვსაუბრობთ, თუ ჩვენ გვინდა თუ გნებავთ, მე გავაგრძელებ. არა, არ მაშინ ვიცი, დავასრულებ. პროცესერი მიმედია ბოლომდე მეტყვის რას მეუბნება. მაშინ დავასრულებ ამ ფრაზას და ლევან, უნდა შეგაწყვეტინოთ და ისევ დაგისვავთ მე კითხვას. სვანეთს უბრუნდებით, სოზარ სუბარი გამოვიდა.